ლონდონის ისტორია თითქმის 2000 წელს ითვლის. ეს გახლავთ დედამიწის ერთ-ერთი უძველესი ქალაქი. მისი წარმოშობის რამდენიმე თეორია არსებობს, თუმცა ყველაზე პოპულარული გახლავთ თეორია, რომელიც ირწმუნება. ლონდონი ჩვენი წელთაღრიცხვით 53 წელს რომაელებმა დაარსეს. ბრიტანეთში რომაელი იმპერატორის კლაუდიუსის შეჭრის დროს. სახელწოდება ლონდონის ეთიმოლოგიაც ბოლომდე გარკვეული არ არის. რომაელები მას ლონდონიუმს უწოდებენ, მაგრამ რას ნიშნავდა ის დღემდე უცნობია. შესაძლოა ქალაქის დასახელება კელტურ ტოპონიმს ლონდონიონს უკავშირდებოდეს, რომელიც სიტყვისგან ლონდ წარმოიშვა და ითარგმნება როგორც ველური, თუმცა ისტორიკოსები ამაში დარწმუნებული არ არიან. დიდი ბრიტანეთის დედაქალაქი, ქალაქი ღირსშესანიშნაობ, ინგლისური ტრადიციების მცველი, ლონდონი. ბრიტანეთში მოგზაურობისთვის ყველაზე პოპულარული მიმართულება. იხილო სამეფო გვარდიელები, მოსმინო ბიგ ბენის რეკვას, ლონდონის თვალიდან გადმოხედო ქალაქს, პაბებში გადაკრა თითო ორი ჭიქა, ტურისტების აუცილებელი მარშრუტია ლონდონში. ინგლისის დედაქალაქის მონახულება მხოლოდ იმიტომ გირს, რომ ეს შერლოკ ჰოლმსის სამშობლოა. არ არის საკმარისი, აი კიდევ მიზეზი. უამრავი საინტერესო მუზეუმი, სადაც შესვლა უფასოა. ნუ თუ ესეც ცოდა, მაშინ კიდევ ერთი არგუმენტი. ლონდონში მუდამ უხვადაა განსაკუთრებით გემრიელი ლუდი. ლონდონის შესწავლა გზამკვლევის მიხედვით შეუძლებელია. ის ზუსტად ისეთივია, როგორც მილიონობით ფოტოსურათზე და ამავდროულად შოკის მომგვრელად სხვაგვარი, ცოცხალი, ჭრელი. ერთი მხრივ ის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მწვანე დედაქალაქია, სადაც თითოეულ უბანს თავისი პარკი აქვს, ზოგიერთს რამდენიმეც კი. თუმცა როდესაც ღარიბ კვარტლებში ხვდები, ხედავ სოციალური დასახლებებით გაშენებულ არც თუ ისე სუფთა ქვის ჯუნგლებს. აქ არაფერი გაოცებს, გზად ტრაფალგარის მოედნამდე შეიძლება მოხვდეთ ინდურ ან ჩინურ კვარტალში. ქალაქის რუკაში თავჩარგულმა უცებ ჰიპსტერულ ბაზრობაზე ამოყოთ თავი, სადაც უცნაური ტანსაცმელი და კომიქსები იყიდება. და ეს ყველაფერი თავს ტურისტულ ცენტრში გადაგხდებათ, სადმე ვესტმინსტერში ან სამხრეთ ქედმენში. ლონდონის გული, რომელიც ქალაქის დასათვალიერებლად ათვლის წერტილად მიიჩნევა, გახლავთ სიტი. ერთგვარი ქალაქი ქალაქში, ცალკე ადმინისტრაციული ერთეული თვითმმართველობით, რომელიც შუა საუკუნეებიდან დღემდე შემორჩა. დიდ ლონდონში 32 ადმინისტრაციული რაიონია. კიდევ ერთი სიტი, სამი Royal Borough, ისტორიული გარეუბნები, რომლებსაც მიეკუთვნება Greenwich, Kingston upon Thames, ასევე Kensington და Chelsea. დანარჩენი 28 გადის კატეგორიაში უბრალოდ Borough. რეგლამენტის თანახმად ლონდონი ორ ნაწილად იყოფა: შიდა და გარე. შიდა მდინარე თემზით გაყოფილი არსობრივად ქალაქის ცენტრს წარმოადგენს. ის ლონდონის ყოფილი საგრაფოს ტერიტორიაზეა, 12 რაიონის საზღვარზე. მაშასე არის სამი ისტორიული ცენტრი შიდა ლონდონში: თემზის მარცხენა, ჩრდილოეთ სანაპიროზე, ვესტმინსტერი და სიტი. მარჯვენაზე კი მათთან თაუერის ხიდით დაკავშირებული საუთვორკი. ჩრდილოეთ სანაპიროზე ქალაქის ცენტრში 1666 წლამდე ძეგლები თითქმის არ არის შენარჩუნებული გრანდიოზული ხანძრის გამო. სამხრეთ სანაპირომ კი რამდენიმე ძველი ძეგლი შეინარჩუნა და უდიდესი მოგონებები დაიტოვა. რა თქმა უნდა, როდესაც ლონდონის ღირსშესანიშნაობებზე ვსაუბრობ, შეუძლებელია არ გაგახსენდეს ბიგ ბენი. თითქმის ყველა ტურისტი, რომელიც ლონდონს სტუმრობს, ცდილობს საკულტო საათის კოშკის ფონზე გადაიღოს ფოტოსურათი, თუმცა ცოტა ვინმემ თუ იცის, რომ სახელწოდება ბიგ ბენი თელ კოშკს კი არა, არამედ მის შიგნით განთავსებულ ზარს ეკუთვნის. როგორც წესი, დედაქალაქის სტუმრები ბიგ ბენის დათვალიერებას ვესტმინსტერის სააბატოსა და დიდი ბრიტანეთის დედოფლის ოფიციალური რეზიდენციის ბუკინგემის სასახლის ვიზიტს უთავსებს. ხელოვნების მოყვარულები ცნობილი გალერეებისკენ: Tate Britain, ვიქტორიასა, ალბერტის მუზეუმს და The British Museum-ისკენ მიაშურებენ, სადაც შესვლა ყველასთვის უფასოა. გასამხიარულებლად და სელებრიტებთან ეფექტური ფოტოების გადასაღებად ესტუმრეთ მადამ ციუსოს ცვილის ფიგურების მუზეუმს. ბონდიანას თაყვანისმცემლები კი მუზეუმის Bond in Motion ექსპონატებით დაინტერესდებიან. არ დაგავიწყდეთ, შერლოკ ჰოლმსის მუზეუმი საკულტო Baker Street-ზე და გადაიღეთ კოლორიტული ფოტოები ადგილობრივ რეკვიზიტებთან.
ქალაქის ხედების კარგად დანახვა სათვალთვალო ბორბლიდან London Eye შეგიძლია, თუმცა მთელი ლონდონი უკეთ ჩანს სათვალთვალო მოედნიდან Sky Gardens ან ცათამბჯენის Shard 72 სართულიდან. აუცილებლად გაისაირნეთ ლონდონის ულამაზეს პარკებსა და ბაღებში, მათგან ყველაზე შთამბეჭდავია ცნობილი Hyde Park, Regent's Park, სამეფო ბოტანიკური ბაღი Kew, ასევე პატარა, მაგრამ თვალწარმტაცი Holland Park. ახალგაზრდებს აუცილებლად მოეწონებათ არტისტული რაიონების, კამდენისა და ჩორდინის ჰიპსტერული ატმოსფერო. ოჯახები კი სიამოვნებით გაატარებენ დროს ლონდონის უზარმაზარ ზოოპარკში, ბუნების ისტორიის მუზეუმსა და ტრანსპორტის მუზეუმში. შთაბეჭდილებების გასაძლიერებლად გაისაირნეთ თემზაზე მდინარის ტრამვაით ან იმგზავრეთ საბაგირო გზით Emirates Airline. შოპინგის დაყვანისმცემლებისთვის ლონდონი ნამდვილი სამოთხეა. Pulis dakharjvis msurvelebi unda estumron qvelaze tsnobil savajro kuchebs Oxford Street, Regent Street, Carnaby Street, Bond Street, The King's Road. Pupunebis moqvarulebis satanadot chiafasaben savajro tsentrebs Harrods, Liberty, Selfridges, The Harvey Nicholas. Sakulto magaziebis umetesoba Londonis sentrshia ganlagebuli. Amitom tamamad gaemartet rayonebisken Soho, Knightsbridge da Mayfair. საყიდლებისთვის საუკეთესო დრო შობის შემდგომი პერიოდი და ივნისის ბოლოა, როდესაც ლონდონში მსხვილი ფასდაკლებები იწყება. ლონდონში ნებისმიერი ჯიბისა და გემოვნებისთვის შესაფერისი უამრავი რესტორანი, კაფე თუ ბარია. ტრადიციული ინგლისური სამზარეულოსთვის პაბებს უნდა ეწვიოთ, მათ განსაკუთრებული ასკეტური ინტერიერი გამოარჩევს. ადრე პაბები მხოლოდ ზრდასრულებისთვის იყო განკუთვნილი, ამჟამად ბავშვებისთვისაც დაშვებულია, მხოლოდ საღამოს 7 საათამდე. პაბებში ლონდონელები არ მხოლოდ დასალევად ან წასახემსებლად, არამედ საურთიერთობოდ დადიან. მეგობრებთან, ოჯახთან ერთად უყურებენ სპორტულ შეჯიბრებს ან უბრალოდ სასიამოვნოდ ატარებენ დროს. კერძებთან ერთად შეუკვეთეთ ადგილობრივი ლუდი ელი, რომლის გარეშეც თქვენი გაცნობა ინგლისურ სამზარეულოსთან ვერ შედგება. აუცილებლად შეუკვეთეთ მწყემსის ნამცხვარი ხორცისა და კარტოფილის პიურეს კერძი, ასევე ცნობილი Fish and Chips, თევზი კარტოფილით ფრი და ბოსტნეულით. ინგლისელები დესერტებში მოიკოჭლებენ, მაგრამ დიდი სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ დაგემოვნოთ კარამელის sticky toffee, ფინიკისგან ან ფენოვანი ტორტი ტრაიფლი. ნუ გაგიკვირდებათ, თუ დესერტი ზედმეტად ტკბილი აღმოჩნდება, აქ შაქარს არ იშურებენ. როდესაც ადგილობრივი სამზარეულო მოგბეზრდებათ, თქვენს განკარგულებაშია მსოფლიოს ნებისმიერი სამზარეულოს რესტორნები. ლონდონში მშიერი არ დარჩებით. გაუგებრობაში რომ არ მოხვდეთ, უმჯობესია ფასების დიაპაზონი წინასწარ გაარკვიოთ. გაცანით მენიუს, სადილი 2 ადამიანზე შეიძლება როგორც 15, ასევე 150 ფუნტიც დაგიჯდეთ რესტორნის კლასის შესაბამისად. როგორც უკვე დარწმუნდით, დიდი ბრიტანეთის დედაქალაქს უამრავი რამის შემოთავაზება შეუძლია. აქ არავინ მოიწყენს, გასართობი აქ ყველასთვის მოიძებნება. ლონდონი არის ქალაქი, რომელსაც არასოდეს ზინავს და როგორი კონსერვატიულიც არ უნდა ჩანდეს შორიდან, ის მყარად მიიწევს წინ და ეწყობა თანამედროვეობას. აქ ნებისმიერ შეუძლია გახდეს ადგილობრივი და თავი კომფორტულად იგრძნოს.